კაცო, ამდენი ხანი შებიან. რა ვიცი, მეც მეჩქარება კი, მაინტერესებს, ანუ ისიც ცნობის მოყვარე ვარ. რა იქნება ნეტა, რა ვიცი. თქვენ ბავშვებს ელოდებით? ბავშვებს აბა რას უნდა დაველოდეს? თქვენც ელოდებით? ბავშვს ელოდები. თქვენსას? ისა, თქვენ რას არქმევთ ბავშვს? მე მინდა რომ დავარქვა პოლიკარპე. პოლიკარპე, ვაიმე, მეც ეგ უნდა დამერქვა. იყოს მე გიორგის დავარქმე მას. რა ვიცი, ის გიორგიც მშვენიერი და რა უჭირს გიორგის არაფერი არ. აი, ეგ გრიგოლია, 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 გრიგოლია მაინტერესებს. ერთი! ერთი თუა ეხლა. დობორჯგინიძე! ბიჭი გეყოლა, მომილოცავს! ხო. გახოკიძე, გოგო, გოგო, კი, მომილოცავს. ხერხეულიძე, ცხრანი, ცხრანი. ბიჭები, ბიჭები, გილოცავთ. ბარათელი. აძინიქსი დაჯდა. ხო. ისა, ექიმო, ჩემი ნახე რა გიხსენე. გვარი, გვარი. ჯავახიშვილი. ჯავახიშვილი, ჯავახი. უი, გოგო გეყოლათ. მომილოცავს. გოგო მეყოლა ხო, აი ცოლი რა არის მაინც რა, მაინც თავისი გაიტანა, მაინც თავისი გაიტანა. არა, პირველი შვილი მაინც კარგია. ისა, საიდან იცით რომ გოგო არის? ბატონო? გოგო რო არის, საიდან მიხვდით? ღილები აქვს მარცხნივ კაცო, როგორ არ ვიცი. გოგო აბა. ო, აი ის არა და ყველგან გოგო მითხრეს კაცო დღეს მე. რა მაინტერესებს? ჩემმა რა ქნა მაინტერესებს? გვარი? თანდარაშვილი. თანდარაშვილი, თანდარაშვილი. ხო, იმშობიარა შენმა უკვე. იმშობიარა? კი, კი. ვაიმე, ბიჭია თუ გოგო? არ ვიცი, ჯერ მარტო იმშობიარა და ბიჭია თუ გოგო არ ვიცი. აა, კარგი, კარგი, მაშინ ისმინე, ტყუპები მომიხერხე ბიჭი, ბიჭი, ტყუპი ბიჭები. ეგრე, ეგრე. ის დრო აღარ არის, რევოლუცია მოხდა ბატონო, ის დრო აღარ არის. აღარ, ის დრო აღარ არის, ის დრო აღარ არის, კაცო. ის დრო. ტყუპები, ორი ბიჭი, ტყუპები, ორი ბიჭი, ბიჭი და გოგო. ორი ბიჭი, ტყუპები, კი. ხო, რევოლუცია იყო, ხო. <laughs> გაიხარე. ხო. გვარი, გვარი. ლომთაძე. ლომთაძე. ლომთაძე, ლომთაძე, სადა ხარ შენ? ლომთაძე, სადა ხარ? როდის მოიყვანე შენ? 29 მარტს. 29 მარტი, 29 მარტი, 29. რომელ წელს? წელს მოიცა გეტყვი ახლავე. 2001-ში მოვიყვანე, 2002-ში მოვიყვანე. 2002-ში. 2002-ში. არა, ჯერ არაფერი არ არის. არა. შეყვანილი ყავდა თუ რამე არის? არ არის პრობლემა. კარგი რა, ხვალაც მოვალ, იმიტომ სახლში ნერვიულობ და არაფერი, კარგი, კარგი. შეიძლება არ მეც რომ მოვიდე რა არის. რა გვარი ხარ შენ? გრიგოლია, გრიგოლია. გრიგოლია, გრიგოლია, გრიგოლია. უი! ბიჭი ყავთ თქვენ, ბიჭი. აი, რა კაია, ხე დავშენ ბიჭი მაინც კაია, გამეხარდა. ვის გავს ეხა, ვის ახ, ვიღაც ჩემებში ვის გავს, ეგ ეცოდინება ეხლა ვის. რა ვიცი, თვითონ ამბობს მამას ვგავარო და რა ვიცი ისე. აი, ყოჩა. არ ვიცი. კაია, მე ისე კარგია, ისე კარგია, კარგია. რა ჯანმრთელი ბავშვი არის რამდენი ჯანმრთელია, 3 და 800. 3 და 800. არა, ეხა შენც კიდე რას მამასხარავი და ამატე ისე 200 გრამიც და მერე მოწყივა. რა რა გინდა სამი გოჭივითაა კაცო, რა გინდა ისედაც კაცო. გოჭივით არის ბავშვი, აა კაია. მაინც ერთი. სად არის ეს? ალო? უჩა? ხო? აღარ გინდა გოჭი არა? არ გინდა. გოჭივით არის ისედაც. კი. კაი. არაფერს არ ჭამს. რა გამე არაფერს არ ჭამს. რატო კაცო, ხო კარგად არის? არ აკარებს არაფერს. ხო კარგად არის? არაფერს არ ჭამს. პროტესტის ნიშნად არაფერს არ ჭამს. რატო რა რა? სანამ ესე იგი სოროსის მიერ დაქირავებული მთავრობა არ წავა აქედან. სანამო ბატონი შალვაო არ იქნებაო ჩვენი პრეზიდენტიო, პირს არ დავაკარებ არაფერს. ო, აი პრინციპული ბავშვი. პრინციპული აბა ოპოზიციონერი. აა? აბა. კაია მაინც. ხო. ეგ არ წავალ ახლა მაშინ, კაი ამბავი არის. ის არა ქვია პურჭალაძე სად არის? პურჭალაძემ რაღაცა კაი გადაცემა არისო და ვეღარ დაელოდა და წავიდა საყურებლად და მითხარი და მე ვეტყვი რომ ნახა. ხო, პურჭალაძეს ეყოლა კატა. აუ. კატა ეყოლა მაგას, აბა. ეგ რა მითხარი? აბა? ეგ რა მითხარი, რა კატა პირველი მაგათ ყავთ ძაღლი და დაჭამენ ბავშვები ერთმანეთს ბიჭო. ბავშვები დაჭამენ ერთმანეთს, მაგრამ რაღაცა რა ვქნა, რა ვქნა? რა ვიცი, აბა. ექიმო! დავიგვიანე რა, დამაგვიანდა. რა გვარი ხარ შენ? ჩემმა ცოლმა რა ქნა? რა გვარი ხარ? თრიალეთი. თრიალეთი. კი, იმშობიარა, თრიალეთი, იმშობიარა. როგორ დამაგვიანდა? რა ვქნა? ბავშვი მაინც მონახე რა. ბავშვს განახებ კაცო. ბიჭია თუ გოგო? ბიჭია, ბიჭია. გეხვეწები რა. მაინც არავინ დამინახოს. მარტო ხარ ხო? თრიალეთი. თრიალეთი, მოდი აქ. თქვენია. მამა. როგორ დამიგვიარდია ყველა? სად დაიკარგე, დაგიკრა, რა შეგიძლია რა? გამარჯობათ. გვარი? აბდუკარიმ ბაღბან ბარიმ შანდანჯარიმ ჯონჯოლოღლი. ბოლოში? ჯონჯოლოღლი. ჯონჯოლოღლი. ჯონჯოლ, ჯონჯოლ, ჯ, ჯონჯოლ, ა, კი, არის. ფერიდეს ყავს ორი ტყუპი. ბიჭები. აზიზას ყავს ერთი გოგო. ხო, ზარინას და აიდას ყავს ბიჭები კიდე. ბიჭები, ხო. ხო, ხანუმას და იალას არ ვიცი ახლა რა ყავთ. შევალ და გაგიგებ, არაა პრობლემა. ფატიმა? ფატიმა? ო. ფატიმა. უი, ფატიმაც ყავს, კი, ეყოლა უკვე ფატიმას. ბიჭია? არა. აპა გოგო? არა, არც გოგო. აპა? შაბათი შოუ ეყოლა. შაბათი შოუ ეყოლა. შაბათი შოუ ეყოლა. ანახე. წამოდი ვნახო! წამო ვნახო!.